ვაგზავნეთ ჩემო ძვირფასებო, შემდეგი ანეკდოტი გამოგვიგზავნა გიორგი კოპალა, ესე წერია, სახელი და გვარი მითითებული არ არის სამწუხაროდ და ლაივში ცოცხლად მომიყვა ერთ-ერთმა ჩემი ახლო მეგობრის მამამ, კარის მეზობელმა, გივი ბეგიაშვილმა, გივი ბიძია, მაგარი კაცი ხარ. ანუ ტყეში ცხოვრობენ ცხოველები, რა თქმა უნდა და მოხდა ისე ჰაიდა სასწაული, რომ კურდღელს შეუყვარდა მგელი, მგელს შეუყვარდა კურდღელი, დაქორწინდნენ რა. აქამდე ცხოვრობდნენ ბედნიერად, კარგად, მაგრამ რამოდენიმე პერიოდის შემდეგ განვლო პერიოდმა და კურდღელი მიხვდა, რომ ესე ცხოვრება აღარ შეუძლია. მგელი ყოველდღე ხმარობს რა, საშინლად ხმარობს აპობს შუაზე, ყველანაირად რა, რაც შეიძლება და კაროჩე დატანჯულია რა. აღარ იცის რა ქნას და ლომის ბიძაშვილია. ლომის ბიძაშვილია, კაროჩე რა აღარ შემიძლიაო ვიღაცას ხომ უნდა შევჩილო, წავიდა ლომთან და ეუბნება რომ ვიციო, ოჯახის პრობლემების გარეთ გატანაო, ესო ძალიან დიდი სირცხვილია, მაგრამ აღარ შემიძლიაო. მეტი ვის შევჩილო, შენ თუ არა, აღარ შემიძლიაო უთხარიო, რამე კაცო ყოველდღე ხმარობსო, აღარაფრისთვის თავი არ მაქვს, არც ჯანი არ მაქვს, არც ღონეო, აი ხო ხედავ გავხდიო, აღარაფერს აღარ ვგევარო, აღარაფრად აღარ ვარგივარო და ლომა კაიო ხო, უთხარი ერთ საღამოს ამოვიდეს. ჩვეულებრივად ამან უთხრა ქმარს მგელს რომ აი ლომი გიბარებს ადი და ლომთან ავიდა და ეს ლომი ეუბნება მგელს შენ ბიჭო ნორმალური თუ ხარ. ადმინო შენი ცოლი დადისო და მიყვება როგორ ხმარობო და გაძვალტყავებულია ისედაც რას გავსო კი დაარიო ჩემი ომა. რას დაამგვანეო რა უბედურებაო. ეხლა მომისმინეო რასაც გეტყვი იმას თუ არ გააკეთებო ჩემი დედავატირე თუ არ შეგჭამო. ანუ კაროჩეო რა აი ესეთი უგავორი გვაქვს მე და შენო კვირაში ერთხელ იხმარ მარტო. კვირაში ერთხელ მეც არ გაეკარები. არა, მგელია, კი ქართველი მგელია და რამე ბაზარი არ არის, მაგრამ მაინც რა ეხა ლომი რა დღეს აკონტროლებს და რამე და რა თუნდა რა ეხა შარის თავი ხო კაიოს მო ბაზარი არ არის, რახაც მასიო მე არ ვიცოდი, ხანე როგორ არ ვიცოდა, მაგრამ კაროჩე რა მივიდა სახში, საღამოა მაგარი გამწარებული, განერვიულებული, რავალია, ჩიცოლი როგორი იხმაროს, ვიღაცამ უნდა გაუკონტროლოს და ხო კაიო, რა მივიდა ერთი ბოთლი არაყით დაიდო, კურდღელმა ზაკუსკა დაუგდო, შეჭამა, დალია და ახედა კუდრას რა მომენტ კიდე ჯერ ნორმალური ვიზია და კალი მოუნდა ისე და კაროჩე ეხლა მომისმინეო რა ვიციო დღესო ლომს ველაპარაკეო გასაგებია ყველაფერიო მიდი ეხლა და პასტა და ფურცელიო აიღეო და მოდიო წავიდა კუდრმა პასტა და ფურცელი მოიტანა და ჩაწერეო კაროჩე მოდი ესე გავაკეთოთ რა პროსტა ხა რამოდენიმე დღეო სანამ მას შევეგუებიო პროსტა დღესო მინდიხარ დღესო გიხმარო და ადექი და იქითა კვირაზე ჩაწერეო რა აი უკუთხელმა ახაც ესე ახლა ნენელა ამასაც ხოლმე მოეხმაროს გაუგოს ოჯახი არა დაანგრევა არ უნდა ოჯახი ჩაწერა მგელმა მაგარი მოჭიმა ჩვეულებრივად გამოვიდა სიგარეტი მოწია კმაყოფილია მეორე დღეა იგივე პონჩი ბოთლი არაყი მოიტანა დადგა კურდღელს ეუბნება მომინდიო რა ვქნაო რა ჩემი ბრალიო მოდი აქო მოდიო დღესაც გიხმარო და კიდე ამ კვირაში ხო ჩაწერილი გაქო და იქითა კვირაზე კიდე ჩაწერეო ნუ ჩაწერა კურდღელმა კიდე პასტა და ფურცელი გააგზავნა მესამე დღეა რა ისე მოვიდა ბოთლი არაყი დალია კაროჩე ეს ორი კვირა ხო ჩაწერილი გაქო მე ადექი აი მის იქითა კვირაზე ჩაწერეო და კაროჩე რა ესე თუ ენახევარი გავიდა რა და კურდღელი წერს იქითა და იქითა კვირაზე და ბოლოს დაждდა და დაფიქრა. ჩუ გასაგებია უკაცო მოიცო. ხომ ტყნავდა, მაგრამ ეს ბუღალტერია რაღაცა ვიკიდეო.